ეხლა ვიტყვი არაპოპულარულ რაღაცას, რომელიც ზოგისთვის სიახლე იქნება. არც ერთი კოსმეტოლოგიური პროცედურა არ აახალგაზრდავებს კანს. აი ეს დაიმახსოვრეთ კარგად. ყველა კოსმეტიკური პროცედურა გნებავთ კოსმეტოლოგთან კაბინეტში, გნებავთ სახლში, არის მხოლოდ და მხოლოდ ასაკის შეჩერება. აი დაიწყებთ მოვლას 40 წლის ასაკში. შეჩერდებით 40 წლის ასაკზე. თუ დაიწყებთ იმ პროცედურებს, რომელიც განკუთვნილია ასაკის, ასე ვთქვათ, შენარჩუნებაზე და სტიმულაციაზე კანის, რომ ის მეტად არ წავიდეს დაბერებისკენ. გაითვალისწინეთ ეს ჩემო კარგებო, როცა გესმით სხვადასხვა ადგილებიდან, რომ რამე პროცედურა -10 ან 20 წელს მოგცემს. მინუსს ვერაფერი ვერ მოგცემთ, მაგრამ დროულად თუ მიხედავთ, ყველაფერი შენარჩუნდება და რა თქმა უნდა საუკეთესოდ გამოიყურებით მერე ამის შემდეგ. გაითვალისწინეთ ეს ჩემი აზრი, როცა გადაწყვეტთ თქვენი არჩევანის გაკეთებას.